ანგელოზიც მინახია ჩამომატმე ქებსი, მაგრამ დალაპარაკება და ეგენი ერთხელ კიდე იმას კეთე, შენ მოწამეთაში ვიყავი ჩემო ბატონო. ხო და მე ვიდო ორი. მაღალი აი ზაროი ბიჭები იყო, ეშმაკებია ორივე ვიც არის. ე კაციო სად წამოსულ და ჩვენი კაცია. არ ვარ თქვენი კაცი თქვა მოვუთხარი, არ ვარ თქვენ ღვთის კაცი ვარ. არა კაცო კი ჩვენი კაცი ხარ. იგენც არა თქვია, ჩემთან წამოდიო და იმდენი ეშმაკური ზარა ხდა არ წევედი პლატფორმაზე მაინც. ამიყვანეს ჩემო ბატონო, რკინიგზის სადგური ვარ მოწამეთაში ჩემო ბატონო და აგენმა რო ამიყვანეს, მივყვები ამათან, სად მიდივარ, არა ეშმაკთან მიდივარ თქვა და გრახა შევიქინე ასე. იქ და გასპეტაკებული მაცხოვარი ჩემო ბატონო, ასვია ესე თეთრების გაბწყინებული. მე დამელაპარაკეს ხო წყვილს მე ვერ მარტოს იმას. მართალი კი არა, როგორც სხვა ბრტყოვანი ისე ვარ, მე მართალი უფალთან, მაგრამ ღვთის იმას წყვილს ვერ ირთი. ხო და იმას არ დამელაპარაკები არაფერი არ თქვა, ასე მექნა ხერი არ მოწამე წადი ეშმაკებია, მოშვედი და ჩამივედი. ხო. ახლა მე ყველაფერი რო გადავშალო, ვილაპარაკო მაგის ნება. აი როგორ არჩევთ ეშმაკია თუ ანგელოზი არის, ხო შეუძლია? მაგას მაგის ის ახლა მე ღვთიდან მაქვს, მაგ რას არ უნდა ელაპარაკო, კაცი ის მე მაქვს მონიჭებული თუ არა, ყველა ვერ გეიგებს მაგას კაცი. მე თვითონ შეგრძნება მაქვს მაგისი. გიორგი ბიძია, ადამიანთან თუ არ იბოროტ იმას ხედავთ? ადამიანთან აი ისე ვხედავ მე მაგას აქ რა მოქმედებს ლოცვის დროს მე მაგანი მაწუხებენ ძალიან. ხან წინგზე დამიდებიან, ხანდახან აქ მოდიან. მაგრამ მე ვერაფერი გამო ზიარს წევიცხებ და ვეღარ მოდის ნაკვართზე. წინგზე ვწუუცებ და მე მაწვარებენ ხანდახან რეკავენ რაღაცა სახლზე რო ილოცები დაახმაურებენ ისე ეშმაკია. მაგრამ მე მიუხედავად ამისა რაღაცა ქვია ერთი 6-7 წელიწადი მე 5 საათზე დავდიოდი ქუთაისში მძინავდი ესე 3 საათი ღამე მაინც დავდიოდი. ღამე მე დარტყმებული მაქვს მაგისთან ხელი, მაგრამ თავი აღარ მეგონა ჩემ წანზე. მაგრამ 20 წელიწადი მეკონა და მე იმაზე ნერვები მომიშალეს, მაგრამ ახლაც გამძლევენ მაგენი მე, მაგრამ მეტის ის ნება არა აქვს მაგას კაცი მოკლოს. ფიზიკურ ის ცოდვიდანაა მოშობილი. ცოდვიდანა? ცოდვიდანაა მოშობილი თუ ეშმაკ ღვთის ესე იგი ბრძანებას ვერავინ ვერ წუვა წინ. წმინდანს ვერ ხვეწები ჩვენ წმინდანებს, წმინდანს დახმარება არ შეუდია. ღმერთს უნდა კითხო. მითხრეს მე ღმერთს უნდა კითხო, ჩვენ თუ ღმერთმა ნება არ მისცა ვერაფერს ვერ გაკეთებ. ეშმაკებმა გითხრეს? ეშმაკებმა კი არ მითხრეს, წმინდანმა მითხრა, წმინდანმა. ესე იგი რო შეგხსოვს ჩვენ კაციო, ჩვენ კი არ შეგვიძლიაო. უფალთან უნდა მივიდოსო და უფალი როგორც გვიბრძანებს ისე გაკეთებ. თუ თქვა არ დაეხმარებთო, ვერ დაეხმარებთო თუ თქვა კი, კიო. და ყველას ერთნაირად ვერ ეხმარებითო. ხარისხები აქვს ადამიანს. და აი მოძღვარი ისეთი გზის გამკვალავი და მასწავლებელი აი ყოლიათ ადრე? რა არ მყოლია კაც მოძღვარიც ვერ მყალა და ისეთი მოძღვარი, ისეთი სულიერი მოძღვარი, რომ აი მაგ აი რაც ხილვა ქონდათ, რომ გარჩევა ესწავლებინა თქვენთვის. რა არა, კი მყავდა კაცო, მე ყველაფერს ახლა გეკითხა, მე ყველაფერს ვერ გადმოვშლი თუ არა. მე ჩემი ცხოვრება და ჩემი არსებობა სულ ხილვებზე და მაგაზეა სულ აგებული. ახლას მე არ ვეკითხები ხანდახან რაც საჭიროა თვითონ ბრძანები და თვითონ მე. და მე კი არაფერი ვარ კაცო, მე ერთი როგორც ჩვეულებრივი ხორციელი კაცი ისე ვარ მე და როგორც სხვა ვარდება ცოდაში ისე ვარ მე რა ვარ აბა მე არაფერს არ მეტი ჩემ არ ეს მონიჭებული მაგ ღვთიდან ალბათ. გიორგი ბიძია, აი მისია რა არის თქვენი, რას გეუბნებათ, რას გეუბნებათ თქვენი მისია რა არის? ნუ ყველა ადამიანს ხო აქვს თავის დანიშნულება, მისია. რისთვის ახარ მოვლენილი? ხო. მაგი ყველა მისის კაცო. მაგაზე მაგ რა სამი გზის მამაა ბოლო-ბოლო. ყველაფერს ვერ შეეკითხები, ნიჭი და გრძნობა რომ მოგეცა, შენ ჭკუა მოგეციო. გარჩე კეთილი და ბოროტი, ზოგი იძახეს მესამე ადგილიო, საშუალი ადგილიო. ადვილად მიაჩნია. ცხონება ძალიან ძნელია. ყველა კაცი ვერ ცხონდება. ერთმა ასე მითხრა, მე რომ 2%-იან ნატვერი რომ ღმერთთან მივიდეს, ეს არის 2%-ია. ახლა სარწმუნოება მეიმატა და 90% არაფერი არ არის. 10% არის ღმერთისო და ეს რა იქნება მე ღმერთმა იცის. მე რა ვიცი მე რა ვიცი. ცოდის ჭაობში, როგორც სხვა ისე ვარ მე ცოდის ჭაობში, იცოდა მეც მოწვარე და ისე ეშმაკი მეც მოწვარე. აი შვილები როგორ შეგეძინათ? ანუ შვილები როგორ შემეძინა? შვილები როგორ შემეძინა? შვილი ღვთის ბრძანება თუ არ იქნება. ზოგს უნდა შვილი მაგაზედაც გეტყვის, ყველამ არ იცის. ზოგს არ უწერია შვილი. ეხვეწება და ერთი ჩემთან იყო, ადამიანი იყო და ვობშაში ეხვეწებოდა. რა იყო ქალო, რად გაწუხებო? რა მოხდაო? თუ საჭიროა ჩვენ მიცემთ თვითონო. თუ საჭირო არ არის, თუ მოგეცი შვილიო, ან წიყვან ცოლს, ან შენ წაგიყვან, ან შენ ქმარს. უხსნას არაფერი არ არის. ხო. მე ახლა შვილები რო არ მყავდა, ახლა თქვენ მოწმენა ხალხი ხართ ახლა და მეც უნდა ვთქვა რომ ხალხმა გეიგოს. მინდა ვლაპარაკო. არ მყავდა მე ორი წელიწადი შვილი და მე ვთქვი ნამკურნალები კაცი. შვილი თუ არ მეყავდა რაღაია ჩემი ცხოვრება. ბერობა მე არ შემიძლია და მღვდელობას არ მოკვიდა ხელი თუ არა 75 წლის წინ მეხვეწებოდი, არ მაქვს მაგის ნერვების გამოწყალი. ნერვები წაწვეტილია ეშმაკიდან ნაწვადები ვარ. აპარაკი იყო შვილობა, ისე მღვდელობა გეკუთვნის. არ მყავდა ორი წელიწადი მე შვილები და ჩემი და უფროსი ძალიან წმინდა ქალი იყო, სიწმინდით გაატარა თავისი ცხოვრება, გათხოვილი არ ყოფილა საწყალი და მამა ჩემი ამწყაფე კაცი იყო, შეგვწირა თავი ჩვენ. ნავხეო ჩვენებაო მითხრეს რომეო დავით კონსტანტინე მწყალობს, მე ძალიან მაგათი ბევრი გამახსნა მაქვს. დავით კონსტანტინე ჩემთან. ქრევიყვნენ კაცი გულითადი ნათესავი ვერც ვერ მაგახმარება ვერა. სვეცები იმდენი ძა რომ მოგეხმარება. კი არა, მაგრამ საქართველო გადაარჩინეს დაღუპვიდან. არავინ არ იცის ეს. უნდა გასულიყო იმაზე გამსახურდიის ომის დროს წიფის ტუნელში თბილისის სამდენო სისხლის ტბები ექცეოდა და რამდენი შენობები ემგროვებოდა და რამდენი მაგას რომ გადაარჩინა. ნახა ჩვენები ერთმა. ხო და ჩვენო რო შენ ძმასო ჩემ დას უთხრეს რო გვჭირდაო ღმერთთან მივედით. ხო და შვილები არ ყავს ამას და შვილები მიეცით. იგენმა კი დათო ღმერთმა ნებაო და თუ ღმერთი დაცემდა ნებას იმას ის ხო არ იტყვა და მარტო მიწის მუშა გამივიდეს. ეს რო ახლა ბერია თუ მღდელია ის დავით კონსტანტინე შუამდგომლობისა უფალთან გაკეთებული თუ მე რა შემიძლია მე არაფერი არ შემიძლია მე შემიძლია დევი როცა წინს წევიკითხავ რომ მიწას ვიმუშავებ და კაცს გამარჯვება გაქიმარჯვება მე რა ვიცი ხო იგენიდან ხო და დავით კონსტანტინე შუამდგომლა და აი იმასთან ახლა აპატერებინ და გამოვძრათ ეგეც კითხვას არ მაგრამ ვერ იმდომებენ კარგად ჯერ. ეს ვინ არის? შვილიშვილია ჩემი. აა, გაგეზარდოთ. ხო. რამდენი შვილი ყავთ? ამის მამას სამი შვილი ყავს, ჩემო პატარო და ეს ბავშვი მე მიჭირდა ხუთი წელიწადი ეშმაკიდან ვიყავი მე ჩაჭირული, ჩამიჭირეს ეშმაკებმა. ხო და ეს პატარა არ შემეძლო წასვლა და ეს დამარონიებდა 4 წლის იყო მაშინ ეკლესიაში. ამას დააჯილდოვებენ რა სხვა დრო იქნება, მაგრამ თავის დრო აქვს. ხო. მითი ვიცი მე რომ მე თბილისში იოანე ღვთისმეტყველის ეკლესიაში ვიყურე პირველი წირვა, ჩემო ბატონო. ხო და ადრე მე 44 ქარხანაში წამიყვანეს მუშაობდი იქინა და კაცი არ მყავდა პატრონი ეკლესიაში შესულიყავი და მაშინ რო შესულიყავი, მის დრო იყო, იჭირავდნენ. და ზოგს შეიძლება გადაასახლე, უღმერთო მთავრობა იყო, ჩემო ბატონო და მე ახლა მეშინოდა და კაცი წყალი წყურია და დამლენებელი ყავს და გამომშრალია კაცი ასე ვიყავ. კაცი არ გამისცა რომ ეკლესიაში შევიყვანე, სამთლებს ვხედავდი. მინდოდა მე ექინა შემიყვანა მამკლა მერე. ე კაცი არ გამიშთა პატრონი. და მერე მაინც თბილისში იქიდან ამა ღმერთმა ამა ფეხი ამადგმევია. ხო და მივედი ჩემო ბატონო. რომ მივედი იქინა დამთავრდა წირვა და მივიდი ერთი ქალი. შენო მიგიცნობ ბიჭო, სიდან ის რომ ის არ იფიქრო მე სხვანაირი ქალი ვიყო და სხვა რამეზე ვიყო მოსული ასე. შენ ხარ იმისანა კაციო, შენ ღმერთი გაჯილდოვებს. იქნები დაჯილდოვებული ღვთიდანო, ჩემო ბატონო და ასე იქნებაო, ჩემო ბატონო, ეს მივიცი ნამდვილად იმ ქალმა. ესე იგი მოხდა მართალი. წინადადის გამივიდი ეს იმაზე ვამბობ, ახლა ეს რა ცხადო იქნება, ამას დაჯილდოვებს უფალი, მაგრამ ბავშვია ჯერ აი. ეტყობა თვალი. ახლა მეტი მე არ შემიძლია რო ვილაპარაკო და ყველაფერი რო გამოვშალა, მე არ ნება მაქვს მაგისი და მე ვეტყვი. აი გაბრიელ ბერი რო იყო მცხეთაში თუ იცნობით? თუ შეხვედრით? გაბრიელ ბერს ვერ გეტყვი, მე პართენის იცნობდი, მაქანო პართენი აფიფსიაური იყო, როგორც ილია ხევსური, ასე ხევსური კაცი იყო, მაგარი კაცი იყო. იმის პატრონს შვილი არ ყოლია, ჩემო ბატონო და უთქვია რომ შვილი თუ მეყოლება შამაგწირავ. შვილი გაჩენია მერე და ვეღარ გოუმეტებია შვილი ძნელი გასამეტებელია ჩემო ბატონო და ამას ღმერთთან რა თქმა უნდა ნათქვამი განგებას კაცს არ მიწლება, მაგრამ ღმერთს კი არ ამიწლება, რამე და წმინდანს კი არ ამიწლება, ხო და 20 წლის რო შექმნია უკრია გუდანობა და წასულა კახეთის ყეში. კახეთის ყეში რო წასულა ორ კვირას ყოფნია საჭმელი წაღებული, რამდენი გეყავს, თუ გინდა ერთ თვეს გეყავს, მეც ვერ წიიღებ ხარ იცი. ერთ თვეს რო გეყავს, მეც ვერ წიიღებ. ამას ცოტა წუღია და ორ კვირას ყოფნია. მერე ციტი მევიდაო და ეს ციტი ჭიკჭიკობდა და ესე იგი. იმას ხელი არა აქვს და იცი რაც არა აქვს ფირნას და გაყოლია და მოუყვანია თაფლის გორასთან და წყაროსთან იქინა შემინახე თავიო და მერე ყოფილა უდაბნოში, კაი ხან და მერე გამიიყვანეს უდაბნოდან. მერე უდაბნოს რო გამოსულა მაგ ჩემო ბატონო. დაწოვიდა ერთ ადგილზე ჩემო ბატონო დაძინებია. მგელი მოსულა. აუ მგელი ჭამს კაცო. წადი შვილო, მე მგელი ვერ შემჭამს. დასუნთქა მგელმა თუ წევიდა. აუ ძალა ქონდა. იგენი მე რომ ვიცი იქ ხალხი, ჩემი მეგობარი ხალხი იყო, მღებულობდი როგორც თავის მყიდი ნათესავი. ყველას ვერ ღებულობდი, ესე გულით გებულობდნენ ვინ იყო მისაღები და არ იყო მისაღები. ხო და ხო. და ბევრი რამე გააკეთეს იგენმა ჩემო ბატონო, მაგრამ იმას ანაბერები ახლა მე არ ვიცი. კი არის მსგავსებული იგენმა, იგენი ძალიან მაგარი ხალხი იყო. ადრე რო იყვნენ წყალზე გადიოდნენ, ეს კი იცით ჩემო ბატონო, შიომღიმელი და ეგენი რო იყვნენ წყალზე გადიოდნენ მტკვარზე და როგორც აგერ დადივარ ჩვენ ასე დადივარ. მაგრამ ამ დროს რაც შეეფერება ახლა არაუშავს ბერები არიან, ეგ რაღაც არეუდარეული რა ხა აქ ვერ ხედავ. ადამიანს ვერ ემდები ადამიანი. ხო, გადიქნა ხალხი. აი მამა ფილიპე აბაშიძეს თუ იცნობთ, მაგ არის ხარაგაულში რა, ზესტაფონის რაიონში. რა რასაც ყურს ვერ ვიტყვი. აი ისა მაგას აქ წინასწარმეტყველები საქართველოზე ბროშურა გამოიცა. ხო არა გაქვთ წაკითხული შემთხვევით, არა ხო? არა, ვერ გეტყვი ბატონო. რაც არ ვიცი, წყული არ შემიძლია. წყული რო გითხრა მე დავზარალდები მე. თქვენ თუ გაქვთ წინასწარმეტყველების? წინასწარმეტყველების ნიჭი თუ გაქვთ თქვენ? წინასწარმეტყველების ნიჭი ახლა მაგ რო დავიჩემო, მაგ მე თავამაღლებაში მედიდურობაში არ დამიწევრა მაგის მეშენია. შემთხვევების ღვთისნებით რა. არა. ღვთისნებით არა და ზოგ რამე შეიძლება, მაგრამ მაგის ხმა არ შეიძლება. კი, ზოგ რამის ხმა არ შეიძლება მაგის. საქართველოს მომავალზე რა შეიძლება, რო ვთქვათ დაუშვათ. საქართველოს მომავალზე ახლა მე ვთქვი, ჩემზე მეტი თავებია, ჩემო ბატონო, ხალხია მიწაშია, გამოკვეთილში არ ჭამენ, არ სვამენ, ხალხი ვიცი, ჩემო ბატონო, არიან უდაბნოებში გასული. მე იმასთან რაღაცა ქვია, როგორც 100-დან 10 ასე არ ვიქნები და მე რა მაგი რა ვიცი მე, მაგრამ რამე საქართველოს რამე ერის, მაგ საერთოდ დაწერილია, საქართველოს უწერია გაბწყინება. ხო იცი შენ? უნდა გაბწყინდეს, მაგრამ ეს როდი ეგ ხალხშია დამოკიდებული, კაცო. ერი იქნება მაგარი, ამ ქვეყანას დიდხანს გააჩერებს უფალი კიდე და ყველაფერი იქნება და გარდიქმნება არის და ქვეყანას რამდენი უწერია, იქნებოდი უფალი მაინც მიიყვანს, მაგრამ სასჯელებს გამოუშვებს. მე რო ავდგებოდი ზეზე, მეშინოდა კაცო, მიწა არ ჩავარდეს, შილო და თურქეთში მოხდა. ცოდვებია მაგარი კაცო, მე წმინდა გიორგის ეკლესიაში ვმუშაობ, დიდი ხანი მე ეკლესიის კაცი ვარ. 60 წელიწადს ბერი არ უკრია, ახლა მე ეკლესიაში არ ყოფილი ვარ, მაგრამ მორწმუნე ვიყავ, გულით სასულით რომ წამდა. ესე იგი წინგშიო, ესე იგი, რასაც ადამიანს გულით უნდა, ესე იგი ჩაწერილია ეს წინგში. მე 44 წლიდან მეწერება სარწმუნოება. 44 წლიდან. ხო და წმინდა გიორგის ეკლესიაში ვმუშაობდი მე ჩემო ბატონო 25 წლის წინ, 100 წელიწადი ვმუშავე მაქანა და უდაბნოდან გამოსული კაცი მივიდა ჩვენთან. და მე ახლა სადაც ყოფილა არ დავიჩემებ, არავის არ ვძულები ვარ. არც ამხელა სარწმუნოება არ მქონდა, არც ჯარში ვძულე იმას არავის. ეს ღვთიდან იყო. საჭმელი იყო თუ სასმელი იყო, თვითონ მოქონდა ჩემთან ხალხს. ახლა გამსახურდიის რომ მიდო. მეშოკები ჩამოდიოდა ჩემთან თბილი. ჩემად დამოცხა, ხო არ ცვიო ესო და კი არ ცვიო, მე იქიდან როგორც მიკარნახებენ, ყველგან კი არ მიმაქვს ეს ყველა ოჯახში. ხო და აი ეს არის ქალებს მოქონდა პური ჩემთან და პურს მიძებდა. მე მეშინოდა, მეთქი არ მამწამლოს კაცს. არ ჭამდი. ბიჭო, ხალხმა მითხრა, კაცო, შენ არ ჭამ, მაგას არ გინდა გიორგი, მოგვეცი ჩვენ. ვაძლევდი იგეს. მერე დავუფიქრდი და ბიჭო, ეგ არის აი ეს ორი, თუმე მე ქრისტიანი კი არ მეგონა. თუმე აი ეს ორი ქრისტიანი არის. მერე ქედი ვისხა, მეს. 13 ასურელი მამა, იქიდან ხო და 25 წლის წინ რომ მივიდა ეგ კაცი, იმან თქვა რომეო თავმჯდომარე იყო იქ რა მაგარი ქალი ღმერთმა აცხონოს წასულია ამ ქვეყანაში ის ცხონებულია ვიცი ჩემო ბატონო, კაი ადამიანი იყო ძალიან და ის კი არა ღდელს რო ეწოდნენ, აღსარებას ამბობდა ჩემთან ზოგჯერ. მე კი არ დავიჩემ ამის მაგ. ისე მეც მინდა აღსარება. იმ უდაბნოს ქალმა, არა, მე აღსარებას ავარონიებ, კაცო, მაგრამ გეკადრება, კი არა. აღსარებასავიც ამბობდა ჩემ, აღსარებაში რო უთხრა, სხვამ ჩემთან ამბობდა. მე მაგას რა ვიდა, მაგ წაწმენდა იქნა, მე არა, კაცო, მე ღდელი კი არა. ხო და ამ უდაბნოს კაცს უთქვია რომეო დედამიწაო, თხოვლობსო განთავისუფლებასო. სეკრეტად უთხრა, იმან ის სეკრეტი მე მითხრა, შვილი ვიტყავდი იმ კაცს. ეს ყველამ კი არის. დედამიწა ცხოვრობს განთავისუფლებასო. იმიტომ რომ ამდენ ცოდვის, ამდენ უბედურს, ამდენ საშინელ ცოდვები ხდებაო და ვეღარ უძლებ ჩემი წელიო და ეს ხალხი მამაშორე უფალოო და 25 წელიწადი. მასაქეს გასულია და იმ 25 წელიწადში რამდენი უბედურება წაემატა ქვეყანას. ქვეყანა ხა ისია რომ საშინელი. აი ბოლო პატრიარქიაო რო ამბობენ და ნაცნასწარმეტყველებიც აქვს და მაგისი არის ისე გამიგონია მე და ისე მიარევს ახლა მაგათ მე წყვილს ვერ იტყვი. ისე ბოლო პატრიარქი ვარ მე ვამბობს მაგ. ამბობს ხო თვითონ პატრიარქი? ამბობს რომ მე გამიგონია და თქვა თუ არა მიარევსი. ადამიანიდან გამიგონია. წყვილს რო იტყვი წყვილი არა გასულ. წყვილი უფალს უყვარს სიმართლე, უფალს არ უკვის არც ვაჟკაცი, არც მასწავლე, არც უფალმა ამეირჩია მე თებძური ყველი გაჭერა უფალი არის ძალიან სადა და ძალიან თავდაბალი. ამხელა ქვეყანა ვინც შექმნა ჩემმა ბატონო, ისე თავს იმაღლე. ამპარტავანი ზურს ვერ მიეკარება პარტავანი უფალსა, ვერ მივა პარტავანი. და პატრიარქს აპარტავანობა საშინელებაა, ფულის მოყვარულობა გლახა არის. მე ახლა ხანდახან რაღაცა ქვია. რა ქნა კაცო, მიწის ფული ხან იოსებს ვუღებ, ხან იმას ვუღებ, ხო არ მივიპარო. პენსია არ იყო, ახლა მოახე რაც 14 მინუტია. ხო და ასე გაჭირებული დროა. ამ გაჭირებულ დროში ვინც იწმუნებს და ვინც უფალს არ უღალატებს, ისე იმკვიდებს სასუფეველი თუ არა გაჭირებული დროა, ახლა მე ახლა ასე რო დაიწყებს ლაპარაკი, ის აღარ, ან და რო რამეს მუშაობ, ესე იგი დევღარი არ უნდა თქვა. როცისთვის და შრომისთვის გაგვაჩინა ჩვენ უფალმა თუ დეიღარე δεისვენე კაცო. ხო, ასე. რაღაც მე მეკითხე ახლა და როგორი ეშმაკი რანაირი იქნება, ეშმაკი მასურია და დამაღალატებელია, რა გინდა რო შეხედო. როგორც არის ეშმაკი სინამდვილეში დამახინჯებული, უფალი მესი არ მახედებს, იმან რქები აქვს, და საშინელი. ეს ჩემი ნერვს რაც შეუძლია იმას მახედებს უფალი, მაგრამ ეშმაკი რო ვიცი. ხო. ხო და ასე არის ეს ქვეყანა ახლა ძალიან დაძაბულია ძალიან, არ ვიცი. ნეტა იმას ახლა ვინც სარწმუნოებას შეინარჩუნებს, გულით და სულით და უფალს არ განუდგება, უფალს თუ განუდგა კაცი, აუ. გიორგი ბიძი, აი ბოროტებს თქვენ ხშირად ხედავთ, ეგ აი ახლა გარშემოდგანა, ან როგორ ხშირად არა კი არა ბატონო, ეკლესიაში შედიან დღეს ეკლესიაში. ეკლესიაში მოძღვარი დააძინეს ჩემო ბატონო და ვეღარ შეძლო წირვა. მე არ ვიტყვი ვინ და სად. მაგრამ მე ახლა რომ მითხრა მორწმუნე ხალხი რო თქვა თუ არა. მე ახლა ბაღდათში რო წავალ, გზაში ამას ვეტყვი, კაცი იქენ რა გეიღებ, მას იქენა ფლაგ კაცი არაფერი სონია. ასეა. ყოველთვის ეშმაკი ძალიან მაგარია დღეს. ხშირად ხედავთ გიორგი ბიძი? სულ ხედავ, ლოცვაში, ეკლესიაში, ყველგან სადაც კი არის, ყველგან. აი ახლა ხედავ. ეს ხის ნაბა. ახლა წყვილს ვერ ავაგერტ, ვერ ხედავ ახლა. მე სინათლით ხედავ, სინათლით მახედეს. ესე იგი, ჩემ ნერვებს მეტი არ შეუძლია, დიდი ნატენჯი კაცი ვარ. ხო და ის რო რქებიანი და უბედურია, იმას სულ ხედავ და გადამრევდე. ესე იგი, ადამიანის სახიანს გაჩვენებთ? ადამიანის სახე კი მე ვხედავ ისე, მაგრამ კაი იქნება ხა ეშმაკი რა ვფიქრობ შენ. მაგრამ როცა ილოცებ ყველას გეუბნები. კოხოს ხელა გადიქცევა, აქ დია ძირი. ხო. თუ დაიწყე გინება, ყვირილი, მწყროლ მოთფენა უნდა ძალიან. მე მოთფენა არ მაქვს, ისე და მექნება მოთფენა 20-30 წელიწადი დამკურნალები კაცი ვარ. მაგრამ ახლა და ახლა გამამაკეთეს ისე, რომ იმდენი აღარ ვარ, იცი 20-30% უკვე შესაძლოა. ხო და სიწყნარე ყველას უნდა, სიწყნარე, სიმშვიდე, უფალს უყვარს წმინდა გული, წმინდა სული, წმინდა ეზო, წმინდა სახლი, წმინდა გა. წმინდი სულ ყველაფერი და სიმართლე. ხო და თუ ორია და ორია მერე ხრიკებში მერე დაშორდება უფალი და უფალი დაშორდება კაცი იჯაფნებულია მერე. ესე იგი იზრდება ის ბოროტი, როცა ჩხუბობთ კვირით და აბა რა, იზრდება კი არა, შენ თავს გადააჭარბებ, ზეით აფრინდება, აფრთხილდება ზეითა, ყველაფერს აკეთებ. მე ახლა შენ სხვა ზე გეტყვი, შენ გეტყვი. შენ მორწმუნე კაცი ხარ, ხარ გიცნობ მე შენ. ვობჩაში იყავი და სადაც არ უნდა იყო სახეზე რო შეხვდა კაცი ნო სიკვდილს ნატვრობდი. მუშაობით ვერ მუშაობ. ისე ვიყავი, აწყობილი საათი, წირვას გამოაყვანებდი, ღამე დავდიოდი, დღე დავდიოდი, ეგენი ჩამომერთვა ყველა. ერთი აი სული ამევიდა და ესე მოკვდებოდა, მაგრამ ეს ღვთისმცნობაა, შენება კი არ არის. რაც არ უნდა შენ მაკლავს, თუ არა არ მოკლავს. ხო. ხო და დავით კონსტანტინეს ნათქვამი მქონდა, ჩამოდი ჩემთან გაგა ეშმაკები არ მუშაობ. რომ უნდა მივიდა ეს თქვა 100 კილოიანი თქვა მოაწყვეს ისე ასე მუშაობდა. წავა თქვა, მაგრამ მერე მეორე დადგეს. აღარ მიდიოდა. ქალი გამომიგზავნეს მერე კაი მორწმუნე ქალი. გიორგი მოდი ჩვენამდეო, გამოგიხსნითო. მივედი, მაგრამ ვერ გავჩერდი. მივედი ხო და აქ თქვა მაშინა მყავსო და წაგიყვანო. წამომიყვანა აქ ჩემო ბატონო და აღმართია ჩვენთან. ჩვენ გავლილი იქნები, გუზარდმა არის პატარა აღმართი და კილომეტრია. გოჩაში, რა არ გესვენო, მაგარი აღმართი. ის აღმართი რო დამწერ, რას ხედავ გიორგი, ვიცი რას ხედავ. ერთ რო ცოდა შენ უნდა დამიწერ, სიმართლეა და შენიც უფარ. რას ხედავ გიორგი ბიჭი, რას ხედავ? რას ხედავ, მე ვუთხარი, შვილო თქვა და შვილობილი იყო ჩემი ქალი, თამარ, ძალიან კაი მაგარი მოწონე ქალი წევიდა ქვეყანა. ანგელოზები გალობენ. შენ რომ მოდიხარ, რომ გეხარ და შენი წამოსულა. მივედი, მაგრამ ვერ გავჩერდი მაშინ. მერე მეორეს ჩამევედი, წამიყვანა კონსტანტინემ და მისმა ოჯახმა, ჩემმა შვილმა და მევედი მოწამეთაში და გიორგი ბასილაძე იყო იქინა და მე ვუთხარი ახლა მე ქემევედი მამო გიორგი, მაგრამ დასაწოლი სადაც თქვა ეპისკოპოსი სასახელს წევს ხოლმე იქინა დაგაწვენ. ბიჭო იქინა არ დავწევი თქვა, აბა მეტი ადგილი არ მაქვ და რაო შენ ადამიანი არ ხარ მოწმე ხარ მე დამაწვინა იქინა და საჭმელი არაფერი არ მაქვს ხილი მაქვს. ხილს გაჭმევ. იქ იმ დღიდან დავრჩი 8 კვირა ჩემო ბატონო და გამანთავისუფლა დავით კოსტიანი და როგორც ხედავთ ახლა ქე ვღორძინავ, ქე მიდი მოდიო კი არ ვღორძინავ და ჩემ მდგომარეობასთან რამე კარგად ხო. ასეა. და როგორ რა ჩაგრა დღეს რომ ბრძანეთ რომ მაშინ თავი ჩამოტყეს, ხო, აი როგორ რა ეშმაკმა რა ჩამატყა რა ვიცი, მე შესაწერავი ქონდა ჩვენებზე შესაწერავი ვერ გეისტუმრეს სამთელი რომელიც უნდა მიეტანა დავალებული ხომ რო გატანა დეიწვა სახლში და იცოდა გადმივიდა ჩვენზე აქ რო ჩამარტყა ე თავი აღარ მეგონა წანზე ჩემო ბატონო ქე რომ დაჭრის რომ მარილი ჩააყარო ასე მტკივოდა. ხო და ვიმკურნალე მერე დიდხანს და გაბრუებული ახლაც მე ქუდი თუ არ დევიფარე სისიოში ქუდი მაფარია ეკლესიაში. გიორგი ბიძია ერთი იგი მოკავი 4 წლის რო იყო ზვიადი და მონასტერში რო გიძღობოდა. ხო, მე როცა ბოროტმა ჩამიჭირა და მე ძალა მამიკეტა იმას. შვილიშვილი. ვეღარც მუშაობდი, მე ვუთხარი უფალო იმას თუ მე ვესწრები მე რომ მე მუშაობას ხელი მოვკიდო ცალხი ბარი ეგერი მიყვარდა მე სულ 8 წლის ვიყავ მუშაობა რო დავიწყე. კაი იქნება თქვა და რა ვქნა თქვა. ხო და ეკლესიაში ვეღარ მივიდიოდი და ე ბოლოში 4 წლის იყო. 3 წელიწადი მარონი ამან ეკლესიაში თვითონ თოვლი ამის თავზე ზეით იყო და ეს თუ არ წამიყვანდა მე გონებაც დაბნეული იყო ამას მიყვარდა. ამას ძალიან ჯირდებიან რა თქმა უნდა. უმცროსი შვილი ახლა ეს. რამე არ მიკავდება ბიჭის, ხო. შენ მორწმუნე ხარ? აი თქვენი მფარველი წმინდანი რომელი წმინდანია ეს? ჩემი მფარველი წმინდანი რომელია? ჩემ ჩემი მფარველი. უშუალოდ თქვენთან რო ყველაზე ახლოს გულთან. ღვთისმშობელზე უკეთესად მინდა გიფარო, ჩემო ბატონო. რა თქმა უნდა. მაგრამ ისე წმინდა გიორგი და დავით კონსტანტინე დიდი მოლხია ჩემზე და ყველა. გიორგი ბიძია ერთი ის მოყევი რომ დავითა კონსტანტინე წმინდა დავითა კონსტანტინე რო დაადგა ნატაშა დეიდას თავზე და გინდა თუ არა შენ ქალ-ყობი გიორგისო მეუღლე. იყო ცოლ-ქმრობის ახლა ზოგი სიყვარულით ცხოველობს, ზოგს მაშვალე ყავს. ზოგი იწასეს მოწასება მე არ მამწვავს. თუ არ უნდება რა ადამიანი ჩემო ბატონო, მისი თუ არ ვარ, მე რა ჭირას მინდა კაცო. შეიქნა ქალზე ლაპარაკი, ჩემო ბატონო, მე იმასაც ვიტყვი რაღაცა ვარ და შეყვარებული მყარდა თბილისში, ჩემო ბატონო. და ჩვენება მქონდა ნახევარი, აქ ვუთხარი ამას, რომ ესე იგი ქალი 12 წლის ვიყავი მაშინ. ხო და შეიქნა ლაპარაკი, ჩემო ბატონო, უნდა გაკეთებულიყო საქმე, არ გაკეთდა, იმწყუნა საქმე, არ გაკეთება საქმე. დამწყნა გული. სინამდვილეში მოხდა ეს საქმე. მითხრა ერთმა მამხანაგმა ბიჭმა რომ ქალიაო მისანავო თქვა, უკეთეს თვალს მოგჭრისო და გამელაპარაკე შენო ბიჭო, მე ვუთხარი შენ ჯანმრთელი ხარ, ჩემზე უკეთესი ხარ, შეხედულებით და არაო შენ ენა გაქვს. შენი სანამ ლოგიკა ჩვენ აქ არც ეს არ გვაქვს. წევედი ახლა ჩემი მოშინჯე და ამ გოგომ მითხრა, რა გინდა ჩემთან რა დაკარგვია. ვერ მიცნობ, ვერ გიცნობ. წადიო თქვა და სხვა ეძიეო მეო. მამა მკვდარი მყავსო, დედა ნემსზე მუშაობსო, მკერავიაო, ის გვინახავსო. და ფრონტზე მყავსო კიდევ და მე რა გიყო. ეს დღეს ხარ, მაგრამ მე დედაჩემმა გამზარდა თავისუფლად და არ მივეშვი. ოთხი თვე ვდიო. მერე ვუთხარი, მოდი ჩემთან ფხეცი ხო არ ვარ მე ვუთხარი. შეჭმა არ შემიძლია ადამიანი ვარ, მე ღვთის სული მიდგია. დევილაპარაკოს მე ვუთხარი. აი მე მერე მითხრა ბოლოს და ღვთიდან იყო დევისახმება. უნდა მოხვიდო დედაჩემთან და უთხრაო, თუ ის იტყვისო. კიო, წამოხვებია, თუ ის არ იტყვის, ვერა. წამოსულა ჩემი და ჩემთან სანახავად და სადგურში რომ მოსულა, წასულა ყველა, მისი და ყოფილა და ყველა რო წევიდა შეცოდები ეს და წამოდი ჩემთან. მოგისვენებო და რაც მოტანილი გაქვს, შენი არაფერი არ გვინდა, მე ძალიან ხალხი ვართო. შევხედე და მოვერზა, მივიდნენ ჩემთან, ჩემო ბატონო წამიყვანეს მე და რომ მივედი ჩემო ბატონო, ვიცადი და ეგ გვარ შემოვიდა სახლში. რა ვიცი მე ვისი სახლი ეს. ბიჭო, ხვწიდან არ იყო ახლა იგანგარიშე თქვენ. რაღა მოხდა. მაგრამ დღე სხვა და მე რო წევიდოდი იქ მინდა. ქარხანაში ვმუშაობდი, მაშინ ეგ გოგო მასირებდა 300 ტონო კვერზე ვერ ჩერდებოდა უჩემო. და მეუბნებოდა შენი შვილები მიუარგავ მე არ მიღარ მე სხვასთან აღარ მინდა და იმ ხელა ცოდაში მიდგია მე ფეხი რაც მიცოდია ჩემ სიცოცხლეში ყველაზე მეტი ცოდა იქიდან ვარ. ხო და ეს საქმე არ გაკეთდა და მერე ხო ჩამევედი ქარხანას დავწევი ჯარიც მივიარე ყველაფერი და ამ ახლა რო ოჯახობა რა მეწყობს ამაზე შეიქნა ლაპარაკი და აგეც ვუთქვიათ რომ ისო მორწმუნე კაციაო და რაში გამოგადგებათო ხო და მერე მე ვუთხარი მე დავით კონსტანტინეს ამის სანამ ხალხია მე ვუთხარი და მე მწუნობენ მე ვუთხარი ჯერ ავამყოფი ვარ და მერე მორწმუნეები მწუნობენ. ხო და თუ კაი საქმეა თქვა მე ვუთხარი თქვენ არ გაგიჭირდებათ მაგის გაკეთება და გამიკეთებიეთ მაგ საქმეს. წევიდა წასულა დავით კონსტანტინე მისულა მაგათთან სახლში და გამოცხადებია მაგათთან. ვუთქვი არა მე სამგანაა ლაპარაკი ვის არ ყავს მაშ ახალგაზრდა. ეგ ორი სხვა არისო ეს მესამე რომელიც ავამწყობი კაცი ეს არის ჩვენი გზის კაციო და ამასთანო ჩვენ გიბრძანებთ შენ რომ არ წააგებო ჩემო ბატონო ეს ჩვენ მფარველობაშიაო და ამას ჩვენ მევეხმარებითო. წირინმა მიდის მეხლა და ეს ამას საშიში არა აქვს. ამას ვთქვი არა მე ავამწყობია ბატონო აპა ჩვენ აღარ სალაპარაკოთ და ჩვენ მივდივართ ახლა ბევრი საქმე გვაქვს დავალებული ხუთი საქმე აქვს დავით კონსტანტინეს დავალებული უფლიდან ძალიან მაგარი საქმეები. ხო და მივდივართ ჩვენ. არა მაშინა და მერე თვითონ იმასთან თვითონ ჩამომირიგდა ჩემო ბატონო. ხო და იმასთანაა ეს შვილები გაზრდილი და ასე მოხდა ჩემო. სახლში რომ მიიყვანა და ხატი რო გეინახა. ხო და მერე ხატი რო გეინახა, მერე გევიგე დავით კონსტანტინე იყო და მახ ახლა ქვეყანა დიდია კაცო მე და რას ამბობ შენ? მაგრამ მაგი ახლა ჩემთან რო არ ყოფილიყო, მაგას კაის არ ვიზამ. შენ ხატი რო ხომ მიიყვანა სახლში და როგორც შეიყვანა შეხედა დავითა კონსტანტინე. ეგენი მელაპარაკა. წმინდა დავითა კონსტანტინე ხო? ხმლები ქონდათ. აა ზუსტად ამგერმა მოვიდა და ხმალით მე მოქნედ დაჭირ. სიზმარში თუ ისე? სიზმარში ხო, სიზმარში. ჩვენებაში კაცო, ჩვენებაში აღარა ის ჩვენება. ის უკვე ესე იგი ამ კაცს თუ წაყოლიხარ თუ არა და ჩვენ ვიცით და შენ მერეო. ხმალით ეშინდა ადამიანს კაცო. შეშინდა. აი ეს არის ჩვენი კაციო, ჩვენი გზის კაციო. გიორგი ბიძია, ერთი შეკითხვა. აი ღვთისმშობელი თუ შეიძლება ღვთისმშობლის სახე მიიღოს ეშმაკმა? ვერ იღებს. ვერ იღებს, ხო? ღვთისმშობელი ძალიან მაგარი ყავს. აი ღვთისმშობელი დედამიწას ინახავს დღეს. ღვთისმშობელი ღმერთის დედაა, მოსწრობა კი არა. ღვთისმშობელი გამოგცხადებიათ? რა ღვთისმშობელი რა არ გამომცხადებია, გამომცხადა კი მე არა. გამომცხადა. მე ახლა რას არ გამელაპარაკო თქვენ? ყველა წმინდანი ჩემი მომხმარია, ჩემი კი არა ყველა ასე თქვენი, მაგრამ ახლა ყველა ვერ ერთნაირად ვერ მიიჩნევ. ვინ არის? მე რო არ მეხმარება რაღაცა. გიორგი ბიძია ერთი ცხადად რომ მოხდა იმაში რიონში ღმერთმა ცხადად რო განიშნა ხელით რო გამიგეცხადა პირდაპირ სადგურ რიონში და განიშნა რომ წადით მოწამეთაში ხელით რო განიშნა ერთ მოყე. არა მაგ მასე კი არ იყო რაღაცა საქმეა, მაგ მოწამეთაში ეშმაკები იყო. და თქვეს რომ ეგ გიორგი ჩემი კაციაო. თქვენი კაცი არა თქვენი ეშმაკები ხართ ხო და მაშინ იმდენი გამიკეთეს იგებმა ამიყვანეს პათორმაზე. მერე იქინა უფალი გასპეტაკებული, ჩემ უფალს კი არა ანგელოზ თვალს ვერ გუღწევ, კაცო, ის თვალს გუღწევ. შენ რას გუღწევ იმას? თვალს. ხო და იმას არ დამლაპარაკებია მე თვალს ვერ ასე მისხა. წადიო, სადაც მოდი მოწამე და იქ წადი და ჩამიყვანს ღმერთი იყო. ქრისტე მაცხოვარი გამოცხადდა მას. რიონი კი არ იყო, მოწამეთა იყო. მოწამეთა იყო. მოწამეთა იყო. ეხლა რო უყურებ, სულ მამაჩემს ეგ ამ დროს არა გაქვს. აი, შენ უფალი გახედებს, ახლა ანგელოზს გახედებს. იგივე მამაზეც იციერია. მამა მამაზეც იციერია. მე ასე მგონია, დიდი მამას, აბა ვინ არის დედა ღვთისმშობელი, დედა ჩვენი ყველას ეგ მაშინ რუსეთში წერია. დედა ღვთისა და დედა ყოველისა. ხო? დედამიწა მკვიდრი და ღვთისმშობელი, მაგრამ ვერ დედამიწა დაგეხმარა, ვერ დედა გაგეხმარა, ღვთისმშობელი ერთ ერთ ვერ დაგეხმარა. სპარტაკი მიცის აგე. ღვთისმშობელი ინახავს ქვეყანას ღვთისმშობელი ინახავს მსოფლიოს დღეს. დედა ღვთისმშობელი დამძიმებულია ქვეყანა ცოდვებიდან, საშინელ ცოდვებში ვარ ჩავარდნილი და არა, იცით ახლა მაგ თქვენც იცით ხა. დიდი მადლობა. კაი, საინტერესო რომ საწეროში გაგიჟდეს ეს ნოტა. გიორგი ბიძია, ერთი ყველაზე კაი, რაც შეიძლება. მამა იოსებმა მითხრა ერთხელ რომ. არ ვიცი, ხანის მონასტერში იყო იგი თუ სად იყო, მამა ჩემიო ზისო და ილოცებო, მე ბუტბუტებს რაღაცას და მე მივუგდე ვყურიო და მამამისებიდან არ მაქვს მე ამაზე კურთხევა, არ მოყვე ჩემი არაფერი, მაგრამ მე მაინც უნდა მოყვე, ჩემმა ქართველმა ერმა უნდა იცოდეს მართალი და მტკვანი. ვინაა პატიოსანი და ვინ არაა პატიოსანი, ხომ უნდა იცოდეს ეს რატომ უნდა დაეკარგოს ამნაირი დიდი შვილები რაც, ხო? მამაჩემიო დავუგდე ყური და ილოცებაო ღმერთო შენ ჩამოიყვანო მშვიდობით და მშვიდობით მეცი მოსკოვში რო ქართველები არიან. ღმერთო შენ შეეწირო ლენინგრადში რო ქართველები არიან. ღმერთო სულ სამეხაზე ყველა შეეწირო. მაგი ახლა მე აღარ მახსოვს რა. მე ხო და ამ დროსო მე ვე მინახეო გურჩხულმა რო გამოანგრია კედელი და გეიარა და წევიდა, მაგრამ ჩვენთვის არაფერი არ უნია. შეიძლება მას ეს იყოს, მე აღარ მახსოვს. მე ის მახსოვს რომ არა იქ მამაიოსებმა მოყვა, მამაიოსებმა დეინას, მაგრამ უწყება რომ ჩვენზე არ აქვს ეგ რა თქვა. მე არ ვიცი, უწყება რომ მოვიდა ჩემ შვილს, ჩემო ბატონო. არ ვიცი, ხანის მონასტერზე მითხრა მამაიოსებმა, არ ვიცი ხანის მონასტერზე მითხრა და არ ვიცი ოფჩის მონასტერზე. გამიგდე ახლა ყური. მეგონია ოფჩის მონასტერზე. გამიგდე ყური. უწყება რომ მოვიდა ჯაშში წასასვლელი ჩემ შვილს კონსტანტინეს ახლა ფოთში როა. შევხედე უწყება ეს, მაგრამ რაია, რა ქაღალდია, არ ვიცი, ვეღარ გევიგე ახლა ჩასული ვარ, დაღალი ვარ, მოწამე მთელიდან წასული ვარ. გამამესხა და წმინდა გიორგი და მითხრა რომ მეო მაგარისო უწყებაო შენი შვილი მიდის ჯარშიო. ძალიან მაგარი ადგილიაო, იცოდე მისანი ადგილიაო, დახმარება ჭირდება თუ არ თუ დახმარება არ აქ ჩამოსვლა უჭირდება და ადამიანს ასე გამოდიოდა. და მოხსნა მისან ადგილზე, ჩემო ბატონო, შორეულ ციმბირში კასის მკვლელები გადასახლებული, ჩემო ბატონო, წაგართმევს, ზაგერ თავს მოგიწრიახებს ხელს, ჩემო ბატონო და მოჰკლავს, მიგაგდებს და წეიღებს ამ თავს. ხო და მარაო შენ არ შეგეშინდესო გიორგიო მითხრა, წმინდა გიორგი მელაპარაკება. ჩვენ წევიყვანთ მაგას და ჩვენ ჩამიყვანთ ცოცხალსო მოგიყვანთ და წერილი მამიდეს ახლა. გავჩერდი ახლა მე ჩემო ბატონო და ამბოვშმა თქვა რომ მეო მართლა კასის მკვლელებში მოხდა და რო მაგის სურათი რო ნახო მაშინ ტირილი იწყებ. ძვლებია აწყობილი, ეში ყოველ წუთში მოკლევდნენ არ იცოდა. მამა კონსტანტინე, ხო? ხო. და მისულა ერთი რაღაცა ქული და დაუწყია ლაპარაკი და ესე თოფს მიჩერებია თორმე. და თლაც მაგათი უმფროსი გამოსულა ჩემო ბატონო ეს იქიდან იყო მოწერილი წმინდა გიორგი და წმინდა გიორგის ვინ დაუძგებელებს წინ. ეს არის ჩემი ნათესავი. ამას რო რამე ამაზე ჯერ თოფი რო დაეკარგოს მოკლავ. უთქვია. ჩამიგდე მას. ამას ახლა იმას ნუ იმდენი მოსმენა კი აღარ აქვს სხვასთან შედარებით. ხო. ისეა. ამისან არამე ვინახია ჩემო ბატონო ხილები და მიახლა. წამება რო იქნეს. და მე უკან დავიხიო, მე შენია, მაგრამ იმის იმედი მაქვს, მე რომ ვიც ვერ შეძლებს წამებას რომ წინას წაგივე.